მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ეს არის ორქიდეომანია და ხათუნა თავის ორქიდეებთან ერთად. ეხლა უკვე საღამო 8 საათია და ჩემი ორქიდეები ჩამავალი მზის სხივების ქვეშ ბანაობენ. იმედიან ტკბებიან, უხარიათ ბებიან და რიგ შემთხვევაში თფებიან ზომაზე მეტადაც კი. შევეცდები გაჩვენოთ ის პარამეტრი, რომელიც ახლა მაქვს დაჭერილი 27.6 გრადუსი და 51% ტენიანობა. ციმბიდიუმების ყოლის გამოცდილება საქართველოში ძალიან ცოტაა. რამოდენიმე ადამიანი ვართ, რომელიც აქტიურად ვაკვირდებით და ერთმანეთს ვუზიარებთ ჩვენს გამოცდილებას და ცდილობთ გავითვალისწინოთ ყველაფერი იმისათვის, რომ ამ ორქიდეებმა გაიხარონ. მაგრამ მაინც არსებობს ხოლმე გარკვეული რისკები. რისკი ის, რომ პირველი, რა თქმა უნდა, ადაპტაცია საჭირო გარემოსთან. რისკი მეორე, რომ შეიძლება ყავდეთ ისეთი მავნებლები, რომლებთანაც ჩვენ არც კი შევხებივართ. აი მაგალითად, აი ამ ორქიდეას ჯერ რომ მეგონა, რომ ჩამოყვა პერლიტი, აღმოჩნდა, რომ ეს არის ფარიანა. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ აი აქ დამატენიანებელი საკმაოდ ისეთ აქტიურ ორთქლს თუ ბოლს უშვებს და მიუხედავად იმისა, რომ ვიცავდი მორწყვის რეჟიმს, ვცდილობდი შემენახა ტემპერატურა, უწმინდავდი ფოთლებს და ასე შემდეგ, ერთ-ერთი ძალიან მაღალ ტემპერატურიანი დღის შემდეგ მომეჩვენა, რომ ციმბიდიუმებმა მოიწყინეს და რაც დამემართ, ამას ჰქვია ისტერიკა. ორივე ციმბიდიუმი სასწრაფო წესით ამოვთხარე. ჯერ არ ვიცი, კარგად მოვიქეცი თუ ცუდად. ეს არის კადრი, რომელიც ამოთხრის შემდეგ ერთ კვირაში ჩავწერე. შემდეგ იქნება კადრები, რომელიც ამოთხრის პროცესს აღწერს და გარკვეული პერიოდის შემდეგ, ალბათ მინიმუმ 1 თვის შემდეგ მინდა ჩავწერო კიდევ ერთი კადრი, სადაც უკვე გადარგვის შედეგზე მინდა უფრო თამამად ვისაუბრო. ყოველ შემთხვევაში, ამოთხრიდან 1 კვირის შემდეგ მეჩვენება, რომ ყველაფერი რიგზეა. ხოლო რაც შეეხება შემდგომ ჩემი ციმბიდიუმების ბედს, ამას ყველა ერთად ვნახავთ. მთავარია თქვენ არ დაგავიწყდეთ ამ არხის გამოწერა ქვედ და მარჯვენა კუთხეში. ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ არის საჭირო დაჭერა. თუ დაჭერილია, ესე იგი არხი გამოწერილია. და რაც მთავარია ყოველთვის ვამბობ ამას, ესტუმრეთ ქართულენოვან საიტს ყვავილების მოვლა ჯი ან ყვავილები ჯი, სადაც ყველაფერს იპოვით ორქიდეების, ციმბიდიუმების და ასე შემდეგ ამათ შესახებ და ლინკებს განვათავსებ ვიდეოს აღწერილობაში ქვემოთ. ეხლა მინდა შემოგთავაზოთ ჩემი ისტერიული ქმედებების თანმიმდევრობა. ძალიან გავს ფრაგმენტს საშინელებათა ფილმიდან, მაგრამ ეს არის ციმბიდიუმი, ჩემი ეიფლვილაშ მწვანე და ბალერინა. სიცხისაგან შეშინებულმა ამოვიღე, იმიტომ რომ გვიმრამ, რომელიც აი ამ ციმბიდიუმის ფესვებთან იყო ჩარგული, მოიწყინა და მე რატომღაც გადავწყვიტე, რომ ციმბიდიუმები ფუჭდება და მართალი რო გითხრათ, ეს იყო ცრუ განგაში. ეხლა მიდევს თავის პერლთან ერთად, მიუხედავად იმისა, რომ ფესვებს აქვს ესეთი მუქი ფერი, ძალიან კარგ ფორმაშია. და აი ეს ორი მოვაცალე და ამოთხრის მიზეზი იყო აი ეს ბულბა, რომელიც თან მოყვა და მეგონა, რომ ეს ყველაფერი არის გაფუჭებული დიდე და დავარქვი, ეს ბებო ბულბა. შემდეგ აქედან გამოვიდა საორიენტაციოთ აი ეს ბულბა და შემდეგ უკვე ახალი ბულბები თქვენ ვიდეოში ნანახი გექნებათ, როგორია ჩემი ეიფ ვილაჟის ახალი ბულბები. მოკლედ, აბსოლუტურად ცრუ გამოდგა ეს განგაში, მაგრამ რა ვქნა, აი ესეც კი არ არის გაფუჭებული. და რა კი ამოვიღე, მიუხედავად იმისა, რომ ფესვები საკმაოდ კარგ ფორმაშია, მაინც გადავწყვიტე, რომ რამოდენიმე გაფუჭებული ფესვი მოვაცალო და დავამუშაო რომელიმე ფუნგიციდით და გადავწყვიტე, რომ გამოვიყენო კალიუმის პერმანგანატი. ჯერ ერთი, რომ ეს არის კარგი ფუნგიციდური საშუალება და მეორე კალიუმი, რომლის შემცველობაც არის ამ საშუალებაში და ეხმარება ჩემს ციმბიდიუმებს, რომ გამოიმუშაონ იმუნოსისტემა, განაგრძონ
მწვანე მასის ზრდა და პლუს ამას, როგორც თქვენ, არის ფუნგიციდური საშუალება. კალიუმის პერმანგანატის ნაზავს მოვამზადებ კადრის მიღმა, დამასვებაში მოვამზადებ გრუნტსაც თქვენთან ერთად. ანუ ვიყენებ რამოდენიმე დღის ნადგამ ოთახის ტემპერატურაზე გამთბარ წყალს იმისათვის, რომ დავამუშაო ფესვებიც და პლუს ამას დავამუშაო ციმბიდიუმებს, ფოთლები და ბულბებიც. მოკლედ გავაკეთე ძალიან ბაცი ნაზავი კალიუმის პერმანგანატის და ჩავდე ორქიდეა. 10-15 წუთი მექნება ეს ორქიდეა ჩადებული. კარგად ვერგავთვალე, უფრო ღრმა ჭურჭელი მერჩივნა, მაგრამ არაუშავს, ესეც შესაძლებელია და შემდეგ გამოვიღებ და გავაშრობ. თავის რიგს ელოდება მეორე ორქიდეა და რა თქმა უნდა, ხმარობთ ხელთათმანს, მაქსიმალურად ვიცავთ ჩვენს უსაფრთხოების და ჰიგიენის წესებს და ამ შემთხვევაში დაგჭირდება ჩვენ არამხოლოდ მაგრატელი, არამედ ბამბაც, რომ შემდეგ ვაპირებ გავუწმინდო ორივე ციმბიდიუმს ძალიან ნაზად ფოთლები და ბულბები გავაშრო და მხოლოდ შემდეგ გადავიტანო გრუნტში. მაინც თუ მოხდა ისე, რომ ამოვიღეთ ციმბიდიუმი და ნამდვილი აღმოჩნდა ჩვენი ემოცია და წინააღმდეგობა და ფესვები აღმოჩნდა გაფუჭებული, მაშინ არ გვეყოფა კალიუმის პერმანგანატი და გაცილებით უფრო სერიოზული ფუნგიციდით მოგვიცავს ჩვენ მცენარეების დამუშავება. სხვადასხვა ფუნგიციდები არსებობს, სხვადასხვა დოზირებით შეგვიძლია ეს ფუნგიციდები გამოვიყენოთ და მნიშვნელოვანია, რომ სწორად დავიცვათ დოზირება, რადგან ყოველთვის არსებობს სიკეთის ნაცვლად ზიანის მიყენების ალბათობა და დიდი იმედი მაქვს, რომ ჩემი ემოციური გადაწყვეტილება ამომეღო. ივლისის პირველ რიცხვში ციმბიდიუმი ხომ არ გაფუჭდა და ამ მიზეზით არ აღმოჩნდება მცდარი. ნახოთ, ეს კადრი გავაგვიან. თქვენ რაც მთავარია, გამოიწერეთ ჩემი არხი. დანარჩენს მე გავაკეთებ კადრის მიღმა. დავამუშავე ფესვებს, ზედმეც მოვაჭრი, გავწმინდა ნაზად ფოთლებს და ბულბებს და დავდებ გასაშრობად. ხოლო რაც შეეხება გრუნტის დამუშავებას, ამას გავაკეთებ ერთად. სანამ ჩემი უცხო პლანეტელები შრებიან, გადავიდეთ გრუნტის მომზადებაზე და შემდეგი ნაწილი ჩემი სახელოსნო სითუ ლაბორატორიის უჭირავს მასალას, რომელიც საჭირო გრუნტისათვის და პირველ ადგილზე ჩანს ქოთანი. მეგობრებო, ქოთანი ვიყიდე დაახლოებით იმ ზომის, შეიძლება ოდნავ დიდი, ან ზუსტად ის ზომა, რა ზომაშიც იყო ჩარგული ორქიდეა. დიდი ზომა ყოველთვის არ არის რეკომენდირებული და არა მხოლოდ ორქიდეებისათვის. ანუ ესეთი გამონათქვამია, დააკვირდით თქვენს მცენარეს, რამხელა ქოთანი უნდა შეიძინეთ უფრო პატარა. და რატო? და განსაკუთრებით ეს ორქიდეებზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ როდესაც ქოთანი დიდია და მაშინ ბევრია ადგილი განვითარებისათვის, ფესვები იწყებენ გაზრდას, ცდილობენ, რომ შეავსონ სივრცე და შემდეგ უკვე მცენარე იწყებს ფოთლების მასის, მწვანე მასის გაზრდას და სულ ბოლოს იწყებს ყვავილობას. ციმბიდიუმს ნამდვილად არ აკლია ჩემს ციმბიდიუმებს ფოთლების მასა, ფესვებით საკმარისი რაოდენობა აქვს, თუმცა არ იქნებოდა ურიგო რომ გაიზარდოს, ამიტომ ვიღებ დაახლოებით იმავე ზომის ან ოდნავ დიდ ქოთანს, ეს არის დაახლოებით 3 ლიტრის. შემდეგ კი აუცილებლად ვიყენებ იმ კერამზიც, უფრო სწორად იმ პერლიც, ტორფნარევ პერლიც, რომელშიც იყო ჩარგული თითოული ორქიდეა. ამაში იყო ჩარგული ბალერინა, აქ იყო ეიფლი ვილაშ არაურევ. და რატო? ჯერ ერთი არის მსხვილი ფრაქცია და ეჭვი მაქვს, რომ ეს ტორფი არის, ეს პერლიტი არის გამდიდრებული კარგი საკვები ნივთიერებებით. და რას ვაპირებ? არ მინდა ფუნდამენტალურად შევცვალო ჩემი მცენარის გრუნტის სტრუქტურა, ამიტომ პერლიტი გრუნტში იქნება საკმაოდ დიდი რაოდენობის. უბრალოდ ეს ქოთანი რომ შეივსოს, ამისათვის დავამატებ წვრილ ფრაქცია კერამზიც და ეს არის პემზას, შეიძლება მომიწიოს დამტვრობაც კი და წვრილ და საშუალო ფრაქცია ქერქს. ამ შემთხვევაში არ გამოვიყენებ ფაგნომს, რადგან ჩემი შიშები რომ შეიძლება ზედმეტად დატენიანებულიყო ორქიდეის ფესვები და დამპალიყო, ამ შემთხვევაში კიდევ უფრო გამართლებული იქნება, რადგან ზაფხულია და მეშინია რომ არ მოხდეს დრენაში ან
გრუნტში დაგროვილი წყლის მასის გათბობა და შესაბამისად ორქიდეის ფესვების გაფუჭება, რადგან ციმბიდიუმს მაღალი ტემპერატურა ნამდვილად არ უყვარს. და პირველი რაც გავაკეთე, პირველი რა თქმა უნდა გავუკეთე დრენაჟს, ჩავყრი სხვილი და საშუალო ფრაქციის პემზას გრუნტისათვის, ბევრი არ დამჭირდება. გაზავებას გავაკეთებ კადრის მიღმა, აუცილებლად აღვწერ რა და როგორ გავაკეთე და რატო მოვიქეცი ის როგორც მოვიქეცი. ესეთ მდგომარეობაში ახლა ჩემი ერთ-ერთი ციმბიკო, ეს არის ბალერინა. როგორც თქვი წინა კადრში, ჩავყარე დრენაჟისათვის მსხვილი ფრაქციის კერამზიტი, უფრო სწორად პემზა და შემდეგ ჩავდი ორქიდეა და როგორც ხედავთ ძალიან კარგი ზომის აღმოჩნდა და როგორც მქონდა ეჭვი არის ოდნავ დიდი. შეიძლება უფრო პატარა ჯობდა, მაგრამ რა კი ეს ქოთანი შევიძინე, რა ქნა, უკვე ჩავდე ეს ორქიდეა და მას მიეცემა შესაძლებლობა, რომ ფესვები კიდევ უფრო გაიზარდოს და შეასოს. იდეაში ამაში ცუდი არაფერი არ არის, ნახოთ ერთი წლის შემდეგ იმედია ამ დროისათვის უკვე ექნება კარგი დიდი ბულბები და ყვავილები. როგორ მოვიქეცი, ნახეთ თქვენ წინა კადრში, როგორ გავაკეთე გრუნტი, ესეც ნახეთ. არ მინდოდა გრუნტის ფრაქციის და გრუნტის სტრუქტურის ფუნდამენტალური ცვლილება, იმიტომ რომ შეიძლება ამ ცხელ და ხვალ სეზონზე ორქიდეას გაუჭირდეს ადაპტაცია. აი ესეთ ფორმაშია ჩემი ციმბიკო. გადარგვის შემდეგ კიდევ ერთხელ გავუწმინდავ ფოთლებს, იმიტომ რომ ეჭვი გვაქვს ცრუფარიანაზე, თეთრ პატარა მწერზე, რომელიც მწერად არც კი აღიქვება. მეგობრებო, კიდევ რა უნდა მივაქციოთ ყურადღება? ბულბები უნდა იყოს ზემოთ, აი აქამდე იქნება გრუნტი და ბულბები იქნება ზემოთ. ესეც უნდა მოხდეს, რადგან თუ ბულბა იქნება ღრმა ჩასმული და ხშირად დასველდება და არ გამოშვება კარგად, არის საფრთხე იმისა, რომ მცენარე გაფუჭდეს. როგორი სიტუაცია გვაქვს? გვაქვს სამი ძველი ბულბა პლუს ამას სამი ახალი ბულბა და კიდევ ერთი წამონაზარდი და როგორ მინდა რომ ეს იყოს საყვავილე, თუმცა არ ვიცი ამას დრო გაჩვენებს. დანარჩენ სამუშაოებს მე გავაკეთებ თქვენილებართვით კადრის მიღმა და შემდეგ საბოლოო შედეგს წარმოგიდგენთ. ციმბიდიუმების გადარგვიდან გავიდა ერთი თვე და მინდა წარმოვადგინო უკვე დააპირებული ვიდეო, თუ როგორ იმოქმედა გადარგვის ნაჩქარებმა პროცესმა ჩემს ულამაზეს ორქიდეებზე. მომიწევს მათი შეწუხება, ადგილიდან დაძვრა, რომ უფრო ახლოდან წარმოვადგინო ის პროგრესი, რომელიც ამ ხნის მანძილზე შესამჩნევია უკვე. აი ასეთი შედეგი მაქვს ერთი თვის შემდეგ. სამი ქოთანი და რაღაც რაც შემთხვევით არ მოხვედრია კადრში, ეს არის წყალბადის ზეჟანგი, სააფთიაქო 3%-იანი და ბამბის ტამპონი. და რაში მჭირდება ხოლმე მე ეს? რამდენჯერმე ვთქვი, რომ ციმბიდიუმებს თავისი მავნებლები ჰყავს და როგორც ჩანს სრუფარიანას ძალიან მოსწონს ციმბიდიუმის ფოთლის წვენი ალბათ, და პერიოდულად მიწევს ხოლმე აი ამით დამუშავება, არ ვწამლავ მე პესტიციდებით ყვავილებს. აი ესე მივასხურებ ხოლმე, ცოტას დაველოდები და შემდეგ ძალიან მარტივად ცრება ფოთლიდან ცრუფარიანები. თქვენ შეგიძლიათ განსხვავებულად იმოქმედოთ, მე უბრალოდ ჩემს მიერ აპრობირებულ ხერხს გაჩვენებთ. მოკლედ, აი ესეთი სამი ქოთანი წარმოიშვა. ეს ორი არის Eiffel Village, ეს არის ბალერინა. ერთი თვის შემდეგ შედეგი მაქვს გადასარევი. გაიზარდნენ ბულბები ორჯერ მეტად. თქვენ თუ კიდევ გადაახვევთ წინა კადრებს, ნახავთ აი რამ ხელა ბულბა აქვს ბალერინას. რა შეეხება პანიკის ობიექტს, ეს იყო Eiffel Village. აი ეს არის ახალი ამონაზარდი და ორჯერ მეტად არის გაზრდილი, ესეც, ისიც და აი ეს მესამეც. და ნუ მოკლედ ძალიან კარგ ფორმაშია. ყოველ შემთხვევაში გადარგვის ასეთმა
მეთოდმა გაამართლა. აქტიურ ფაზაში არიან ციმბიდიუმები. მოვაყარე ოსმოკოტის უნივერსალური სასუქი, ძალიან კარგი საშუალებაა ეს, მეგობრებო. ზემოდან მოვაყარე, ცოტა გრუნტი ჩავაყოლე გადარგვის დროს, მაგრამ შემდეგ უკვე საკმაო რაოდენობის ლიტრაჟის მიხედვით მოვაყარე. რაც შეეხება ოსმოკოტის სასუქის მნიშვნელობას და მის დოზირებას, ამის შესახებ მე ქვემოთ ჩავაგდებ ვიდეოს აღწერილობაში ლინკს ყვავილები G-დან. იქ არის ინფორმაცია ოსმოკოტის შესახებ, ამიტომ მე აქ აღარ განმეორდები. აი, ასეთი სიტუაცია მაქვს, ძალიან კარგი. როგორც გითხარით, პერიოდულად ვუსუფთავებ ფოთლებს წყალბადის ზეჟანგის გაუზავებელი ნაზავით, იმიტომ რომ ამ საშუალებამ უნდა განადგუროს მავნებელი. ვრცხალ თვეში ერთხელ უხვად და კვირაში ერთხელ შესხურებით ვულბობ გრუნტის ზედაპირს. აი, ასეთი შედეგები მაქვს ჩემო მეგობრებო. და რა მინდა გითხრათ, რომ ეს არის ციმბიდიუმების შესახებ ჯერჯერობით ბოლო ვიდეო მათ ყვავილობამდე. შემდეგ ვიდეოს ჩავწერ უკვე მაშინ, როდესაც გამოიტანენ ღეროს, რომელსაც შეემჩნევა, რომ ეს არის საყვავილე ღერო. აქ არის ერთი რაღაც პატარა, მაგრამ არ ვიცი არის თუ არა ეს საყვავილე, ამიტომ მოვლენებს წინ არ დავასწრებ და გეტყვით, რომ ჩემმა დამოკიდებულებამ რომ დამეტოვებინა გრუნტი და ოდნავ შემეცვალა სტრუქტურა და შესაბამისად ქიმიური შემადგენლობა გრუნტის გაამართლა. ანუ თუ დავტოვე სამი წილი პერლიტი, რაშიც იყო ჩარგული, ეს იყო პერლიტი და ტროფი, დავამატე, სამი წილი იყო თავისი ძველი გრუნტი და ერთი წილი იყო მსხვილი ფრაქციის, მსხვილი და საშუალო ფრაქციის, უფრო საშუალო ფრაქციის ქერქი და კერამზიტის და პემზის ნატეხები. ნუ, რა კიღა, მაქვს შედეგი, ვთამამდები და გირჩევთ, რომ თქვენც შეგიძლიათ ასეთი მეთოდი გამოიყენოთ იმ შემთხვევაში, თუ თქვენი ციმბიდიუმები არის განთავსებული პერლიტში. ახალ პერლიტში გადარგვა არ გადავწყვიტე, იმიტომ რომ ესეთი მსხვილი ფრაქციის არ ვიცი სადვიშოვო, ეს ერთი და მეორე, როგორც წესი სათბურები გრუნტში ამატებენ სხვადასხვა საკვებ ნივთიერებებს და როგორც წესი ესეთი საკვები ნივთიერებები მომხმარებლებისათვის არის უცნობი. აქ მინდა ჩემო მეგობრებო დავამთავრო ეს ციკლი ციმბიდიუმების შესახებ და როგორც შეგპირდით, მომდენო ვიდეო იქნება მაშინ, როდესაც უკვე დარწმუნებული ვიქნები, რომ გამოიტანა საყვავილე ღერო, დიდი იმედი მაქვს, რომ ამას იზავს და დიდი იმედი მაქვს, რომ აი ეს ორი ძველი ბულბა, რომელიც გადავრგე იმ იმედით, რომ გადარჩება, თავისას იტყვის, შეხებაზე არის მაგარი და ეს მაძლევს იმედს, რომ ეს ბულბები ცოცხალი და ჯამთელებია. მოკლედ, ველი თქვენგან გამოხმაურებას, თქვენი გამოცდილების გაზიარებას და დროებით უკვე ციმბიდიუმების რუბრიკიდან ციმბიდიუმების ყვავილობამდე.